همه اونهایی که به عنوان دیکتاتور معروف شدن روز و روزگاری کودکانی معصوم بودن، آدمهایی که گذشته ای انسانی داشتن، اما قدرت و تلاش برای حفظ قدرت اونها رو تبدیل به یک دیکتاتور کرده. میگید نه؟ پرزیدنت ساخته محسن مخملباف رو ببینید در فقرات این هفته. سلام، حسن سرچو هستم. خوش اومدید به سینمای کوچک آپارات. دیکتاتورها از کجا میان؟ اونا آدمای غریبه ای نیستن. از بین مردم سرزمین خودشون و با حمایت همون مردم به قدرت میرسن و به تدریج برای همون مردم تبدیل به دیکتاتور میشن. فیلم پرزیدنت ساخته محسن مخملباف حکایت همین شرایط هست و داستان آشنایی سالهای اخیر جهان رو روایت میکنه. داستان انقلاب ها و دیکتاتور ها و همه تراژدی های قبل و بعد از این انقلاب ها یا کودتا ها. محسن مخملباف، فیلمساز شناخته شده ایران، در مقام کارگردان در 10 کشور فیلم ساخته. از افغانستان و هند و تاجیکستان گرفته تا کره جنوبی و ایتالیا و اسرائیل و جاهای دیگه. اما این فیلم محصول مشترکی هست که در گرجستان تولید شده و به زبان گرجیه، گرچه داستان فیلم در کشوری نامعلوم اتفاق میفته و میتونه هر جای دنیا باشه، هر جایی که دیکتاتور داره یا دیکتاتورهای بزرگ و کوچیک رو پرورش میده. پرزیدنت فیلم افتتاحیه جشنواره فیلم ونیز در سال 2015 بوده و برنده جایزه بهترین فیلم از جشنواره فیلم شیکاگو، توکیو و لبنان. به دلیل محدودیت زمانی در زمان نمایش این فیلم در سینماهای جهان، بخشی از این فیلم کوتاه شد، اما نسخه‌ای که در برنامه آپارات از این فیلم به نمایش در میاد، نسخه کامل فیلم پرزیدنت هست. این فیلم رو هم دیگه ببینیم. Sagam şudopisa zülpaso radium smenelebo. Nacionaluri radio gesalnebit sinatris kalakidan. Martlats mshvenieri 7 sagamo. Varsklavebit mojetilit saisi akashqashebula titkos chveni kalakis sinatres ireklavdes. Qoveli chven ganis bedniar sxovrebaze tsidan gmertis runavs da dedamitsidan chveni prezidenti. Chveni kalakis kuchebi imdenat ganatebulia. რომ არა საათი ვერც კი წარმოიდგენდით, რომ უკვე საღამოს 8 საათი სრულდება და სახელმწიფო რადიოც ბოლო ინფორმაციას გდავაზობთ. ეს წუთია სამხედრო ტრიბუნალმა საკადრისი სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა იმ 7 ტერორისტს, რომლებიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას ემუქრებოდნენ. უმაღლესი მთავარსარდლის მიერ განაჩენის დამოწმების შემდეგ ტერორისტები ლიკვიდირებულები იქნებიან. ქვენ ოფ წინვალება ნაყენი მინდა.
ამ დენეთ კვილი შენთვის არ ვარგა. როგორ მოჯამთელდები, უბძანებ და ბევრ ნაყის მოგიდა. თქვენ ოფწინვალება, მე არ მინდა კარგად გახდომა, ეხლა მინდა ნაყინი. ჯერ უნდა გამოჯამთელდე. დიდი და ჭკვიანი ბიჭი უნდა გაიზარდო. მე რა ჩემ ადგილს დაიკავებ და ქვეყანას მართავ. ნაყინი მინდა, არ მინდა თქვენი ადგილი. ერთ-ერთი სიკვდილ მისჯილი 16 წლის ბავშვია. საერთაშორისო უფლებადამცველები დიდ ამბავს ატეხებს. თუ ეს ბავშვი ეხლავე არ დავსაჯეთ, ხვალ ყოველი მეორე ლაწირაკი მოინდომებს რევოლუციის მოწყობას. მოდი ბაბუჩებთ, მოდი. ეხლა აგიხსნი რა ხიბლია გამადგენს. ხედავ როგორი განათებულია ქალაქი. როცა ამ ადგილს დაიკავებ, მაშინ შეგეძლება ერთი ზარით მთელი სინათლეების ჩაქრობა. უყურე. ჩაქრეთ ქალაქში სინათლე. ჩემი კაბინეტის გარდა. მოგწონს? კი. ამ მეც მინდა ბრძანება. მომეცი, მომეცი. ჩემი შვილიშვილის ბრძანება, ჩემი ბრძანება. უბრძანე. ანთეც სინათლე. კარგია? კი. უბრძანე. ჩაქრეთ შუქები. უბრძანე. ანთეც შუქები. ანთეც შუქები. რატო არ თავენ? ქვენ ოფწინვალებო. რა ხდება? არ გესმით ჩემი, რა ხდება? ანთე ჩუქები. არ გესმით, რა ხდება მან? ანთე ჩუქი. ში არ გესმით?
მარია, შენ სწამოდი. ჩვენ არ მივდივართ. ჩვენ აგვჩებით. აღარ დაბრუნდება. უთხრით რომ ჩემი სათამაშოები მოიტანონ. შენი სათამაშოები წავსე თვითფრინავს, ხო არ გავიყოლებთ და? მარია, მარია! მარია, სადახარ, მარია! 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 მარია, სადახარ? მარია! მარია, სადხარ? მარია, შენ სწამოდი. უბრძანეთ მარია მომიყვანონ. ორდღეში აღარ გამახსოვრება იქ შენი მარია. შეხედე, ხედავ იმ შენობას. შენთვის ვაშენებინეთ. რო ჩამოხვალ, აშენებული დაგხვდება. მე ამასთან ერთად ერთ თვითმფრინავში არ ჩავჯდები. სამი წელია ჩემთვის ხმარ გაგიცია და ეხლა მოგინდა ჩემთან საუბარი? როცა კარგად ვიყავით, მაშინ არ იყავი ჩემი და. რაც ხდება, ყოველ შენი და შენი ნაგავი ქმრის ბრალია. მომიცმინე, რაც არის, იმაზე ნულაპარაკო, გესმის? ცოტა ხნით გაერიდები თაკავურობას. დაწყნარდება ეგ ყველაფერი და დაბრუნდებით. როგორ არ ვიცი, რომ გაგიბაზე და დაგ თქვენ საბანკო ანგარიშები. როგორ იყო შენ მაგმარმა საკუთარი ბიზნეს პარტნიორები რო ჩაუჟვა და აწამა? გაჩუმდით მე. რა? რეებს იძახი, რაც არის, მაგაზე გაჩუმდი. რო არის, უნდა გაჩუმდე. არის, მაგაზე. ხალი გამიშვი, ხალი გამიშვი. რაც არის, მაგ ნუ ამბავს ბაზა. ეგებე ხო მაინც გაჩერდე. იქეთ რა ხდება? გაიღიმეთ ორივემ და ხალხს მიესალმეთ. რა უნდა მუსოხარ უბრალოდ? მე ენჯეო მაინც მქონდა და ხალის უფლებებს ვიცავდი. მე ენჯეო მქონდა და ბავშვთა უფლებებს ვიცავდი. რევოლუცია თუ მოხდება, ყველაფერი შენი ბრალი იქნება, ყველაფერს დავკარგავ. ვაზი ხარ და დამანებე. დამანებე თავი. გაჩუმდით. გარეთ გაიხედეთ და ხელი დავქმნათ ხალხს. ჩარტე რადიო. პროგრესულად მოაზროვნე მსოფლიო საზოგადოება. კაპაციტებით ადევნებს თვალს ჩვენი ქვეყნის გამაუგნებელ სწრაფვას აღმავლობისკენ. პირველი ლედი და პრეზიდენტის ბრწყინვალე ოჯახი ოფიციალური ვიზიტით ჩვენი მიერ ეცი გამოცდილება, რომელიც ჩვენს ლიდერს წარმატებული სახელმწიფოს შენების პროცესში დაუბრუნდა. წარმოდგენაც კი არ მინდა რა შეიძლება აქ მოხდეს ნახევარ საათში. მე ვაკონტროლებ სიტუაციას. მე ამასთან ერთად ერთ თვითმფრინავში არ ჩავჯდები. ხომ მაინც დაწნადით?
ვიხდები რა სიტუაციაში ვარ. გამიში, მე და მისი ფინალება ერთად მივდივართ. მარიასთან და ჯემსთან თამაშობთან უნდა დავჩე. სამოხვა ან მეცარცავა თუ შენთვის საკმარისი არ იყო ის რა ჩვენ შვილს და ძალს გაუკეთეს ნერვიო კეპიცები თუ სიტუაცია გაუარეს და სულ გაუფრინდა გამიში გამანებე დატოვე შენთან ერთად დავებ. ის გამო მაინც ამოხა. სისტი შაქარი უკონტროლე. ალებო ჩემი ფოტო რატომ არ ყიდია შენ ჯერ პატარა ხარ ბაბუ რო გაიზდები შენ სურათებსაც დაკიდებენ რა ხდება რა ამბავია? გადადი ერთი და გაყარე ეგ ნაგავი მაქედან. ეხლა ვეთქვენ უფრინო. არ ჩააქრო. სიკვდილი დიქტატორ! სიკვდილი დიქტატორ! სიკვდილი დიქტატორ! რა ხდება? რა ხდება აქ გამაგები? რა ხდია? ზაგადაკეთებს, ფერას აკეთებთ. რომელ ბრძანებას ელოდები? თვითონ თავრობა მოდის, ვერ ხედავთ ამას.
გადადიდოთ ხარი გაგვინთავისუფლოთ ფლანგზე. მიდი. გონაფტინოლებო, დაწექით. ბავშვთან ერთად. გადადი და გზა გაახსნევინე. დადი, დადი, ჩარა. აეროპორტში ჩარა დადი. სამგაათავისუფლე პრეზიდენტი მოდი. აკეთა დაუდიეთ. შალს ვენდობი. უბძანე ვერტფრენი გაამზადოს. პილოტი არ მჭირდება, მე თან გავფრინდები. საჭირო პრეზიდენტი თვითონ მართავს ვერტმფრენს. არ მაინტერესებს. აეროპორტიდან ვერავინ გაფრინდება. ეხო არ გაგიჟდი პრეზიდენტის მზანება. აეროპორტიდან ვერავინ გაფრინდება. მზანებას ასრულებ შე იდიოტო. აა ჰა პარკინა. დადი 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 Gidit gide gide gide. Gidit gidit gide. დაცხნარ. კარგი. კარგი, კარგი. არა მიდაფოს. ხსოთ გარდაფია. ხუში. ხუში. ხუში დავჭრეს. Ноқуреп. Кайхеде. Ну, куре. Ратом гачунда, ткен обцинуалебау. Арари ихла шекитхвебис дро. Чарте радио. Эндри. Патрипа. Куратрипа. Цвирпасо радио мсменелебо. Диктаторული რეჟიმი დამხობილია. გაერთიანებული ოპოზიციის ძალებმა დიქტატორი პრეზიდენტის სასახლეში მარშრუტი შეცვალე. მარშრუტი გესმის? მოღალატე პრეზიდენტმა აეროპორტით ვერ შეძლო სამარცხინო გაქცევა. პრეზიდენტი აეროპორტის ტერიტორიიდან სახელმწიფო ლიმუზინით მიიმალა. შეუხვი აქ მარჯვნივ. მარჯვნივ შეუხვიე, მარჯვნივ. ჩქარა, ჩქარა.
ქარა. თქვენ ოფცნალება. ბენზინი თითქმის აღარ აქვს. Hadi babu. Çıkara. Hadi. Çıkara, çıkara, çıkara. Ne oldu? Hadi şu, hadi. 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 Batrepa. Batrepa. Ne bismiyeri mokalake. Vinc mogvatsdis informatsias prezidentis adgilsamqopelis shesakheb. An tsotskhals, an dagupuls chaabarebs gaertianebuli opozitsiis zalebs. Dasachukhrdeba 100000 dollarit. Bolo informatsiit პრეზიდენტის თქვია გამომწარი ლიმუზინი ქალაქის სამხრეთით საგარეუბნო მაგისტრალზე მიემართებოდა. ეს შენი ტუალეტი. ეს რა ტუალეტია? ამ ტუალეტს კარებიც არა აქვს. რა გქონდა? სხვა გზა არა გქონდა? აქ უნდა ქნა. მაიდა? აქ სიბინძურეა. არა უშავს. სხვა გზა არა გქონდა. დაჯდომა მინდა. კარგი, მაშინ თუ დაჯდომა გინდა. მოდი, ჩიკარა. მოდი. ჩაჯიკი. ჩაჯიკი მოდი. ჩაჯიკი. დაცვალოთ მარც ამოვიყანეთ თან. იმიტომ რომ მოხდა. და სიკვდილი რას ნიშნავს? თცა ადამიანი აღარ სუნთქავს. აღარ ლაპარაკობს. აღარ ესმის. არ მოძრაობს. ესე იგი მოხდა. შენც მოკვდები? მეც მოვდები. მეც მოკვდები. შენც მოკვდები კი. დაკო დამბანე თქვენ ოფწინვალება. ყველამ თავის დაკოს უნდა მიხედოს. კი, მაგრამ მე არასოდეს დამბანია ჩემი ტაკო. არც მე. მოდი ცადოთ. მოდი, მოდი, გაიწევ. მოდი აქ. აი, აქ დაიქი და აიციე ჩქარა. დაიბანე, მიდი. მიდი. აი, ყალი ადერა, დე.
ესმის? დიდი. ხედა კიდე. ჰა, ხორციო. ზომა ზომა ჩქარა. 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 ასაიზე. ხორცი ბაშარო. ნუ მე ხელი უნდა შენია. მოდი. ძალიან ცხვენია, მაგრამ გასაკრეჭვად არ მოსულ ვარ. ზეხან გაკრეჭა რომ დაიწყე ვიფიქრე. რომელი და რა, ვიფიქრე ცოტა ფულს თხოვმეთქი, მაგრამ გასაგებია. გაიგე. თქვენ ოპტიმალებს არ მიდიათ. არ ვიცი. ანიქ სადაც ბებია შენია, ანიქ სადაც შენი დედიკო და მამიკოა. გეხვეწები. ჩემ დედიკოსთან და მამიკოსთან წავიდეთ. რატომ არ არიან ისინი არასდროს ჩემთან? სად წავიდნენ? შორს. ძალიან ძალიან შორს. ძალიან ძალიან შორს. აი გმოგდინავს ცხენულებო. თქვენ ოფრინავლებო, თქვენ ხართ თმა ჩვენება. გაიხადე. გაიხადე. მომიტანე აქ შენთან სასმელი. ბატონო პრეზიდენტო, მთელ ცხოვრებაში არაფერი არასოდეს არ დამნიშავებია. ჩქარა! არასოდეს. შემიძლია ბატონო პრეზიდენტო, ხელები მიკანკალებს და ხომ არ დაგჭირთ? აა თქვენ ოფწყინვალებავთ მეფს, რატომ მიპარსავთ? მოდი ახლა ჩვენ ვითამაშებთ. ვითომ მსახიობები ვართ. შენ რო გიყვარს თეატრი? კი. ო, და კარგი. ბატონო პრეზიდენტო, ჩემი შვილია. мама, ნახე მოусმინე რადიოს. გადაგეთა, გადაგეთა. მოისმინეთ ბოლო ინფორმაცია გაქცეულ პრეზიდენტზე. აეროპორტიდან რამოდენიმე საათის წინ გაქცეულმა მოღალატე პრეზიდენტმა წინ ერთ-ერთ გლეხს გამოსწალა მოტოციკლი და ქვეყნის ჩრდილოეთით მიიმალა. რამოდენიმე წუთის წინ პრეზიდენტის პირადი მძღოლი აღნ
დანიშნული მოტოციკლით ჩაბარდა სამხედრო ძალებს, რათა თავი აერიდებინა. მამა, ყველა კეტავს მაღაზიებს, წამოდი მამა, დავიჭიროთ პრეზიდენტი. ქვეყნის ნებისმიერი მოქალაქე, რომელიც შეიპყრობს ხალხს ან დაღუპულ მოღალატე პრეზიდენტს და გადაწყვეტს გაერთიანებულ ოპოზიციურ ძალებს, ჯილდოდ მიიღებს 200,000 დოლარს. გაიხადე ჩქარა. Kara! Çeyiz be. Daha inzeri hadi bir çoğ. Damat dağım tavrı. Patron orada zildi. Kovaro şu iyi parot. Emre gel mi? Modiyak. Моди ехлос. Иди. Можешь машин магмагратил за самртебли гамбарсе. Чкара. Тхилат, Кенни, тхилат. Тарзалин. Ра-ра-ра-ра. Ай, Максима, ту винме сачмансан сасманс мобитанс. Пири არ დააკაროს, ანუ თვითონ არ გასინჯებს. ესე მიხვდები მოწამულია თუ გასაგებია. მინი. ჯეშენდალი. Карги гехлопа, даде, касинчепури. Чкара! Закварисия, зади. Даде кикит, саркаши даги нахо. Чкара! Чам. გენოპტუნალებო ადრე რომ მიგეხედათ აი ამ შიერი ხალხისთვის რენგონი უკეთესე იქნება შიერი კაცი ბოროტი სადა ფუნე მასის ხერა გეფიცები რომ დაუბრუნდები აშერათი მსღაური 1000 დღეს არც ერთი კლიენტი არ ყოლია უსინდისო გაუმაცხარო ხალხო გადასახადებს არ იხდით თქვენ დაანგრიეთ ქვეყანა თქვენ! კონოპტინოლებო, მე მაქვს ფული. ზურგი, ქალები მაგა. Thank you.
ეს ხრებია ბატონიშვილო. ცხვარი რა არის? ცხვარი ის ცხოველია, რომელიც იძახის პე პე. მე მინდა პე პე. ჩავიდე, ჩავიდე. კურსი 165 გრადუსი და 500 ფუტი. ბორტი ნომერი 12. იახლოვდებით ჩრდილოეთით. ისინი გაქცეულ პრეზიდენტს ეხმარებოდნენ გარეგნობის შეცვლაში. დალაქი და მისი შვილი ამჟამად დაკითხვაზე არიან. მალე დავბრუნდებით უახლესი ინფორმაციით. დაი მალე. არ გაინზრე, მე მალე მოვა.
Maria! ای غیز که دایی موشد خاله تکن اوب تونوالی با ساسخلش رو دیست داو برونده بید از هرشنی اخالی ساسخلی موالی خواه دامن ساده زنرم شوکبی انتون انتت شوکبی კატვი? კი. მაგრამ ყველაფერი მეფხანება. მოდი ჩემთან. სხვათან ისევ შევიცოთ. ეს გავიხადოთ. Մե դաուկրա։ Է, շեն իցեք, կարգի։ Մարտո։ Քո Մարտո, գիտ։ Thank you.
Maria! კითხეს ვინ ხარ თო? უნდა უთხრათ რომ მოხეტიალე მუსიკოსები ვართ. მე უკრავ შენ ცეკვა. ხელს გაუწევ და ფულს ჩაგვიყრიან. მომწყინდა ეს თამაში, დავიღალეთ თქვენო ბრწყინვალება. თქვენო ბრწყინვალება აღარ დამიძახოთ. მე არა ვარ პრეზიდენტი. არჩენ ხარ ბატონიშვილი. მე შენი ბაბუა ვარ. შენ ჩემი შვილიშვილი. დღეიდან დაჩის დაგიზახ. რატო? იმდრო თუ გაიგეს ვინ ავართ, ორივეს და ფუცამ. ეს ჩვენი მტრებიანი. ვინ არიან ჩვენი მტრები? სუყველა. მუშინდელი მეგობრები. ხალხი, ჯარისკაცები. სუყველა ვინ ჩვენ გარშემო. გასაგებია? ეგე? მარია მომენატრა თქვენო ბრწყინვალება. სასახლეში როდის დაბრუნდებით? თქვენო ბრწყინვალება მარიასთან მინდა. რამდენჯერ უნდა გითხრა, ნუ მეძახ იმას თქვენო ბრწყინვალებას. არ გასმის? რა გინდა, მოკლანგინდა? მომხედე ახლა. ბრწანდებით? თქვენ კი ბრწანდებით? მე თქვენო ბრწყინვალება. არა, თქვენ ბრწანდებით ბატონიშვილი. მომწყინდა მარიასთან მინდა თამაში. ბატონიშვილო, მოდი კიდევ ერთხელ ყურადღებით გავიმეორებთ, ხო? აბა, როგორ უნდა მივმართოთ? თქვენო ბრწყინვალება. ბატონიშვილო, წამო. მოდი ხელი გადავწიოთ. გამარჯვებულს კიდე აი ეს პრიზი. მოდი.
აქ არ მინდა შენთან დავიძინე. უგეშინია. ხელს დაგიჭერ. მინდა რომ ხელი ჩაკიდო. ხაპარი მომიყევი. იყო და არა იყო რა. იყო ერთი პრეზიდენტი, რომელსაც ძალიან ცუდი ხასიათი ჰქონდა. ერთხელ პრეზიდენტის ოჯახი აეროპორტში წავიდა. რათა უნდა გაფრენილიყვნენ შორს. ძალიან შორს. პრეზიდენტის შვილიშვილმა არის ურვა ოჯახთან ერთად წასვლა. და ბაბუასთან დარჩენა მოენდომა. ეს ცუდი ზღაპარია. ეს ზღაპარი ხომ ჩვენზეა. სხვა კარგი ზღაპარი მომიყევი. იყო და არა იყო რა? იყო ერთი ძალიან ჭკვიანი მამაცი და დამჯერი ბიჭი, რომელიც ცხოვრობდა ძალიან ლამაზ და დიდ სასახლეში. ძალიან ლამაზ გოგოსთან ერთად, რომელსაც ერქვა მარია. თუ შეიძლება გადმობძანდით. ვარგით რომ გადმოიყოლოთ თან. აი, გამარჯობა. გამარჯობა, ბებო. არ წამართვა სულ, არ და ბებო, სამი თვეა, ხელფასი არ მიგვიღია. ხალხმა საჭმელი თუ არ გვაჭამარი, ვიცი უნდა ვიცხოვროთ. ბებო, იცი ჯობია. შიურები იყოთ და დაცული იყოთ. რა გაქაქ? არაფერი. რაღაც ძველმანები და ხმელი პურის ნაჭერი. რა საქმეა? ქუჩის მუსიკოსები ვართ. ამით ჭამთ პურს. ის სიმღერა იცი? ჭრელო პეპელა. კი. გაფრინდინელა. კი. ჭრელო პეპელა გაფრინდინელა დელია რანუნი. ლა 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 დელია რანუნი. რანუნი ჭრელო პეპელა გაფრინდინელა დელია რანუნი. ჭრელო პეპელა გაფრინდინელა დელია რანუნი. Elia ranuni, Elia ranuni, Elia ranuni, Elia ranuni.
prindebi nurcmo prindebi deia oranuni deia oranuni deia oranuni deia oranuni ranuni deia oranuni deia oranuni deia oranuni gaçere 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 გამარჯობა, ქორწილი გაქვთ? გამარჯობა. მილოცავთ. მობძანდით, მობძანდით. მილოცავთ. იცოცხლე, მადლობა. მილოცავთ, იცოცხლე. ბიჭებო, თავი დაანებეთ, ქორწილი გვაქვს, ქორწილი. დაბა, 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 მობძანდით, იცოცხლე, დაბა, დაბა. დაბა, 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 დაბა. In our country. It's happened revolution in our country. That's why we became refuge. That's why we became refuge. Please give us a silver visa. Please give us a silver visa. Because their life are in danger. Ara, not their life, it's our life in danger. Bebo, ჩვენი სიცოცხლე აფრიშთა მათ სიცოცხლე. Our life. წეული მციყოს ჩვენი პრეზიდენტი. ღარიბი და მდიდარი ერთმანეთში აგვრია. რაც მთელი ცხოვრების განმავლობაში წვალებით ვიშოვე, ყველაფერი ერთ წუთში დავკარგე. მკაცრავად. აიღეთ, აი თქვენ რო ქათამი მათხოვეთ, დიდი მადლობა. ეს არ არის საკმარისი. ჩემმა ქაცმა თქვენ სიტყვა შეგინარჩუნა. ჩემი ქაცმა მე რომ არა, გაიგებდე. თქვენ არა ხართ ღარიბი. ფულს გიპოვნით და მოკლავთ. კარგით, კარგით. გაჩერე, გაჩერე.
შეგიძლია მანქანის დაღება? კი, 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 დავდე. ჩარა. ჩარა. ჩვენთან ერთად წამოდი. მის წარმოდგენაც კი არ მინდა რა შეიძლება აქ მოხდეს ნახევარ საათში. ჩემ მარიასთან. სათხარ, მარია. ჩემი ჯერია ახლა. ჩემი ჯერია راستი. როგორ დასველდი, ა ნახე. მოდი. ესეც გაიხადე. ება მოდი ახსოვა. არ გახსოვს ბავშვობაში ტბაზე. მამის მენე, აქ ძალიან სახიფათოა. ჩემი ჯერია ახლა.
არის მიყურებ. გაითრიე რა! შენ ხომ მაკვდი. სტუმარში მიიღებ. შემაიჩემეშვი რა. გაწიე ფეხი. გაწიე. ვერ ნახე ჯარისკაცები. საკითხავდ მიხმარეს მაგ გახრებმა. ფულიც არ გადაუხდია. ბოლოს ერთმა იარაღი პირდაპირ ქახებს სულა დამადო და მითხარ ნისიაში ჩაგწევეო. ას დაემსგავსა ეს ხალხი. არაფერს თავი აღარ ემოს. დავიბალე. წადი რა გაეთრიე. მიდი გაეთრიე! მე ვარ. კარგად ვარ. მოკლედ ორი დღის შემდეგ სადაც შევთანხმდით. ფარდის უკან დადექი და არ მოიხედო. არ მოგვისმინო. აი მეტი და აი შენ გიცნო. და შენი ძველი ძველი ამბავი მოგიყვე. მაშინ 14 წლის იყავი, როცა 30 წლის კაცი შეგიყვარდა. მე ბევრი კაცი მეყვარდა. ერთი ღამით შეგვენა ჩემთან მერე მიდიოდნენ. ბოზები არავის არ უყვარს. 20 წლის განმავლობაში მთელმა ქვეყანამ გაიარა ჩემ სხეულზე. პრეზიდენტმაც კი. პრეზიდენტმაც. სანამ ახალგაზრდა იყო. სანამ დიდი კაცი გახდებოდა. საძალიან და ახლა პრეზიდენტი. გაქცეულია. ვინც დაიჭერს, ჯილდოს პირდებიან. მაინც რამდენს? თანხა ნელ-ნელა ისდება 500-1000 თუ არ ვიცი რამდენი. შენ რა ვიცოდე საძალი? ჩაუშვებდი? ჩათლახობით და ჩაბაზებით ფულის გაკეთება რომ მინდოდეს ბოსი კი არ ვიქნებოდი. რატომ მეკითხები მაგას, პოლიციელი ხარ ხო? არა. მაშინ გაეთრიე აქედან! ვერ ხედავ თიური მაქვს! გაეთრიე! ეს თავი ჯარისკაცები ვით ქვეშა ჯვია იყო. ჩემი და რო დაიჭირეს, ასობით წერილი მაინც მივწერე, მაგრამ რა გინდა? ერთიც არ უპასუხია. ჩემი და ციხეში მოკვდა. არც ერთი შენი წერილი არ მემიღია. დაჩი
მიდი გაეთრია ქედან. გაეთრია ქედან. ჩემთვის უბედურების მეტი შენ არაფერი მოგიტანია. არ მჭიდება შენი პრობლემები. გიფცები. თუ შემ ადგილს დავიბრუნებ, ყველა წერილს თვითონ უპასუხო. შეიძლება შენ თუ არ შეიფარებ ჩემთან ერთად მოკლავ მე უნდა საზღვარზე გადავიდე შეიძლება ზღვით მომიწიოს გადაცემა მასთან ერთად ვერ შევძლებ საზღვარს თუ გადავედი გიფიცები ძალიან ძალიან ბევრ ფულს გამოგიგზავნი და შვილიშვილს წავიყვან გთხოვ გეხვეწები გემუდარები შეიფარე გთხოვ ძალიან საშიშია, ბავშვი დავით. ვინ არის? ჯარის კაცები, მიდი შე. შე. ბური მჭირდება მომერა. შენ მიდი რა, შე. ქვეყანაში მიმდინარე სამოქალაქო დაპირისპირებამდე უკვე 1000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ბოლო ინფორმაციით, პრეზიდენტი ჯერ ისევ ქვეყნის ტერიტორიაზე იმყოფება. სამწუხაროდ, ჯერ კიდევ ვერ ხერხდება მისი დაჯერა. ქვეყნის ტერიტორიაზე ყველა ხიდსა და გზებს გაერთიანებული ოპოზიციის სამხედრო ძალები აკონტროლებენ.
გაჩრიგეთ. მე და შენ ნუ მიყურებ, იქით გაიხედა. მე და შენ ბაბუა და შვილიშვილი არა ვართ, ხო? ერთმანეს არ ვიცნობთ. შენ გვერდზე რო ქალია, ნუ მიყურებ, გაიხედე. შენ გვერდზე რო ქალია, იმ შვილიშვილი იქნები ცოტა ხანი. ძალიან დიდი საფრის წინ დრო არის ესმის. თუ ყველაფერს ისე გააკეთებ, როგორც მე გეუბნები, ნაყენს გიყიდე. მე აგინდა რომ თალიშვილი ვიყო. მიიხედე იქით. გითხარი რომ ძალიან დიდი საფრის წინ დრავართ. ამ ქალთან ერთად გადახვალ. იქით ხარ ის გიყო. ეხლა მომისმინეთ ყველა. ბავშვიანები აქეთ. დანარჩენები იქით. ჩქარა. გაინძელი. ალევიდა. ალევიდა. ალე. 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 გადავიდა. გადავიდა. ალე. ალე. ალიხ ვარავდეს შუაჩო. ადრიანი! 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 რომაზეო! იბებია მოიძრიან! იბებია მოიძრიან! იბებია! ალბათ ჩამოსაბელი! სად მიდიხარ? მატრონი არ ყავს? შენი შვილია? ხალხი ხელები შუყალა. ხელები. გიბებია მოი. ხელები მაგა. ხელები, გიბებია მოი. შენ და შენი შვილი შეგიძლია წახვიდეთ. გაჩხრიკეთ ყველა. ხელები. აღლა ხელები. ხელები. გიბებია. საიდანღაც მეცნობი. მეც მეცნობი. შენ ხო არი ჯეკი? კი.
გამარჯობა ძმო. გამომარჯო ძმო. თუ გადაკეტილი დაგზები, სამხედროები არიან. ჩაიცუცკე და ისეკენი. რატომ? იმიტომ რომ გოგოები ასე შვებიან. თუ კითხეს ვინ ხართო? უნდა უთხრათ რომ მე პოლიტიკური პატიმარი ვარ და შენ ჩემი შვილიშვილი. პოლიტიკური პატიმარი რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს რომ მე პრეზიდენტის მტერი ვიყავი და დამაპატიმრეს. მე პრეზიდენტი არა ვარ. მისი მერი ვარ. რატომ იყავი პრეზიდენტის მტერი? თუ ვიტყვი რომ პრეზიდენტი ვარ, ორივეს მოკლავენ. რატომ უნდა მოკლან? იმიტომ რომ ისინი ჩვენი მტრები არიან. რატომ თქვენ ურწყინვალებავ? მას აღარ დამეძახო. ბოდიში. მოფსი. კი. ფეხზე რა დაემართა? აწამეს. დაწამება რას ნიშნავს? არ გინდა დავშთა. რატო? ჯობია იცოდეს. სქელი სადენები ურტეს. რატო? ჩქარა იარა ძმინი. ამდენ წელი ჯეკ. მეორე. პოლიტიკურზე. კი. გაწამეს. დიქტატორული რეჟიმის დამხობის შემდეგ განრისხებულმა ხალხმა ოპოზიციურ ძალებთან ერთად ცოცხლად დაწვა ყოფილი დიქტატორი. ამ წუთისთვის ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია უცხოეთიდან. ამ ინფორმაციით ვამთავრებთ უცხოური ამბების ბლოკს. აი, გე? ეგრე უნდა მაგ დედა მოტყოს მაგას. მიდი მოკალი დედა მოუტყანი რა დიქტატორს რა და შემხოლოდ შემდეგ შეგიძლია შენ ილაპარაკო დიქტატურაზე და დემოკრატიაზე რა. აი როცა შენ რაღაც ეტაპს დემოკრატიაზე მელაპარაკები. კაცი, რომელიც ამყარებ აი ამ შენს რაღაც იდეოლოგიას შურიზიებაზე, ხო? შენ ის გინდა თქვა რომ ვიღაც კაცმა ვინ ამდენი ადამიანი აწამა და სიცოცხლე ოჯახი დაუნგრია როგორც აი ამ პატიოსთან კაც ისეთი ადამიანი აუდგეთ ესე ვა ეს გაუკეთე და გაუშვა ჩვიდობიანად აი მაგას მეუბნები შენ ვამბობ იმას რომ მასზე უარეს საქციელს მუჩაიდენ მეც ძა მაქს სურვილი იმისი რომ რაღაცა დაუშავ ოღონდ შენ ერთს უშავე მე ის მოდი და შენ გიშავებ. მე კიდე ვიღაცა მოდის და იმას უშავებს და ეს არ მთავრდება არასდროს. აი, მაშინ რომ დაიჭერ პრეზიდენტს, აიღე და აპატიე და გაუშვი, მაგრამ მე რო შევხვდები, ავიღებ და მოუკლავ. Thank you.
Блаба шляпа. Пальто и стеляпа. К нему живот. Живот и голова, была бы водочка, а к водке глоточка, а остальное трим трава. Была бы шляпа, пальто и стряпа, к нему живот. Живот и голова, была бы жилеточка, а к ней брюнеточка, а остальное тритрава, была бы шляпа. Гуарс ჩვენი პრეზიდენტი. ჩვენ გვიყვარს ჩვენი პრეზიდენტი. ჩვენ გვიყვარს ჩვენი პრეზიდენტი. ჩვენ გვიყვარს ჩვენი პრეზიდენტი. ჩვენი ნაცია ჩვენ პრეზიდენტთან ერთად. ჩვენი ნაცია ჩვენ პრეზიდენტთან ერთად. გას ხომ ვერ მეგვასწავლე დავიკარგეთ. შენ მარცხნივ გაუხოთ, მე რე მარჯვნივ. ეს სურათი ჩამოხსენით. რევოლუცია მოხდა. პრეზიდენტი გაიქცა. სიჩუმ, სიწყნარე ბავშვებო. სიჩუმ ერთი წუთი. პრეზიდენტი უყარავთ, არ გაიქცეოდა. როდის? არ გაგვიგია კარაფი. წნარად ბავშვებო. არ გაიქცეოდა. არ გაიქცეოდა. ჯარისკაცები თუ მოვიდნენ დედას გიტირებენ. ახალი პრეზიდენტი ვინ არის? მისი სურათი დავკიდო. დაგიჭირეს. პროკლამაციების გამო. არა. ისევ კარგი არიცოდნენ ტერაქტში რომ მივიღე მონაწილეობა. ტერაქტში? რა ტერაქტში? ხო გახსოვს პრეზიდენტის შვილი და ძალი რომ მოკლეს. ანა ჩემი მონაწილეები. ალა, წამებით მოკლეს. ჩემზეც რო გაიგოთ ალბათ. სიკრული სანტრელი მექნებოდა. მოკლა! მოკლა! მე ვარ პრეზიდენტი! შეჩემი სული ბოკალი! მოკლა! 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 ველა სამოგახჩუმ! ამოკლა პოპსიკაში ველას! მოკლა! ტერაქტი რას ნიშნავს? ტერაქტი
ამაღამ ყველა ჩემი სტუმარი ხარ. ჩემაცოლმა რომ გაიგოს გარეთ ვარ ალბათ. თელსოფალს უფრას გავუშლის. ახლა რომ ხედავდე სოცხალი ვარ ალბათ სიხარულის განგული გავსკდება. ევა რა ცოლა. ევა ნევა ნევა. არის რა ადამიანი მყავს. ჩვენ სოფელში ჩვენ სიყვარულის ისტორიაზე ლეგენდა დადიოდა. ვიღაცებს ერთმანეთი რო უყვარდებოდათ. ჩვენი სიყვარული ახსენდებოდა ყველას. დაწყევლილი პრეზიდენტის ბრალია ყველაფერი. მთელი ესლები ამ ტანჯვაწა. ტანჯვაწამებას მხოლოდ ერთი რამის გამო უძლებდი. ის სიყვარული მაძლებინებდა ამ ყველაფერს. ახლა ერთი რამე მინდა. როცა მე ჩემს სულს ვნახავ და ჩამეხუდები. მაშინ მინდა ჩაეხუდოს პრეზიდენტიც და ვის საფლავს. რო ქნა რო უყვამფეხს. ანუ დასაცფელს რა უყვა. ასე არ მინდა რომ ნახოს. ასე რომ დამინახოს ალბათ ნერვიულობისგან თავს მოიკლავს. ჩემი ჩაი. ჩამოსხეკ. ჰა? არა, აკჩობს. მოდი ჯობია, მიგიყვან სახლამდე. არა, არა. ჩემ ეხტრევა. კარგი. მოდი მაშინ, თხილად. თხილად ჩამო, თხილად. ცოტაც. ცოტაც და კიდევ შეგხვდები.
ცოცხალი. ცოცხალი. არა. ამჯერა. ამჯერა. არ გეხარია? კი, როგორ არ მეხარია? მეხარია, მაგრამ ბავშვი ტირის. გამარჯობა. უკვე დაკტოვებ ძმებო. აქ 2 კილომეტრში ჩვენი სოფელია. აბა კარგად. აბა კარგად. კარგად. კეთილი მგზავრობა. კარგად. აბობა. კარგად. დედა უგნახოს, მეშინი ეს ხარ უძგენ გულიერ გავსკეთ. დედა, დედა. ვიცი, რატომ იყავი ციხეში? იმერე. გაჩერე, გაჩერე. ჩვენ წავალთ. აბა, ერთმა ხელი მოგივართოთ. ერთმანეთს. ყურადღება, ყურადღება. პრეზიდენტის ადგილსამყოფელის შეტყობინებისთვის ჯილდო მილიონ დოლარამდე გაიზარდა. აღარ მინდა ეს თამაში. როდის მოვრჩებით? მალე. ერთი სენას დაგვჭა. ზღვასთან მივალთ და ყველაფერი მოვრჩება. Thank you.
ასეთ დადექი. მითო სამხობელ ახალი. ო, არ გაიწრე. დამთავრდა. ეხლა კატერი მოვა და ბებიასთან წავიყვანს. სასახლეში მინდა დაბრუნება თქვენო ბრწყინვალება ბედიში ბაბუ. არაუშავს. ვეიდან შეგიძლია თქვენო ბრწყინვალება დამიძა. შეხედე? სასახლე აქ შენო. საცეკავდით ხოლმე. აი აქ. ორ დღეზე მეტი გავიდა, მაგრამ მარია რომ ისე უმაყო. აი აქ შუქი სანთება ჩაქრობას თამაშობდი. გახსოვს? აა, ვიცი, რევოლუცია რატომაც მოხდა. შუქები რომ ჩავაქრეთ, ხალხმა სიგნალეში ვერაფერი დაინახა. მოდი, ჩარა უნდა დავიმალოთ. უნდა დავიმალოთ ჩვენ გვერდზე. ჩარა! მაგისია. სადღაც აქ არიან, შორს ვერ წავიდოდნენ. აგათინა ბეხურებია ეს, აგეთ იქნებია. ჯაძახლე
ჯაძაღლე გულელი ბავში ჩამოახშეს ბავშვს არ შეეხო! ბავშვი უდანაშაულოა მისი რა ბრალია. როცა მე ამის ციხეში მაწამებდი, თქვენ მაშინ მისი ჯარისკაცები იყავით. თქვენ ხალხს მისი ბრძანებით ხოცავდით ქუჩებში! ახლა გახდით სამართლიანობისთვის მებრძოლები! შეჭერდით! შეჭერდით! არ ჩამოახშოთ! დაწვით! დაწვით ეს დაბიჯვარი! ამან ჩემის მაცაც ხლაც დაწვა! ხალხო! შურივიციო! ხალხო! დაწვით! დაწვით ეს დაბიჯვარი! სუკლავდი ის ხალხი ხარ ვინც ახლად ამ საცო დავის სურათებით გამოტენე რომელ თავის უფლებაზე მელაპარაკები უკან მოიყურები წინ იყურე ზღვას უყურე ბაბა ზღვას არ მომწონს ეს თამაში ყურებზე ხელი აიფარე ყურებზე ხელი აიფარე მაინც მესმის. წალღებს უსმინე. წალღებს. მიდით! როგორ ვერ ხვდებით, რომ
თუ აქ არ გავჩერდით, ისევ იმ ძველ დედამოთხუნ სისტემას გავაგრძელებ. ჯერ დიქტატორს მოკლავ. ერთმანეთს დაერევი და ამას ბოლო აღარ უჩანს. ოჩა. აბა რა უკეთ? გაუშვათ! გაუშვათ! არა ვაცეკოთ. რა? იცეკოს. იცეკოს დემოკრატიისთვის. فیلم پرزیدنت رو دیدیم، ساخته یه محسن مخملباف. این فیلم به نوعی ادامه همون جهانبینی هست که محسن مخملباف در سالهای اخیر مطرح کرده، تلاش برای خشونت زدایی از فعالیت‌هایی که منجر به تغییرات و اصلاحات در جوامع میشه. فیلم با لحن طنز تلخ و تصاویر شاعرانه‌اش سفری است به سرزمینی که در دوران گذارش درگیر مناسبات قدرت و خشونت شده و فیلمساز در تلاش برای طرح این موضوع هست که انتقام و خشونت
نمیتونه برای هیچ ملتی آرامش و سعادت به همراه بیاره و همچنین نقش مردم رو در این جوامع در سکوت بر برابر ظلم یا حمایت از نظام‌های حاکم و یا مخالفت با اونها به تصویر کشیده. فیلم با اینکه موضوعش سیاسیه اما جهت‌گیری سیاسی نداره و سعی می‌کنه که از نگاهی جامعه شناسانه و فراگیر به همه جنبه‌های مختلف موضوعش نگاه کنه. با این همه این فیلم در لایه زیرین خودش یه درام کامله و برای محسن مخملباف بازگشتی به سینمای کاملا داستانی با اوج و فرودهای دراماتیک و گره‌هایی که باید بیننده رو از همون دقایق نخست با خودش همراه کنه. فیلم پرزیدنت نشون میده که چگونه برای یه پروداکشن خوب و حرفه‌ای نیاز به امکانات گسترده و تیم مناسب و هماهنگ هست و در اختیار بودن این امکانات چطور میتونه به پیشبرد ایده های یه فیلمساز کمک کنه. بخشی از پشت صحنه فیلم رو ببینیم، تصویری بهتری از روند تولید به دست میاد. خوب به کامرا باشن. میسم بهش به اون بگو یک لحظه وایسه به مار اسموک. برید مار اسموک سالومه. سالومه مار اسموک. Ask them first they come and sit here like this. Police. Okay, police come. Look at there. Everywhere people are going to kill you. You scream, you scare. Look at people, touch your father. Okay, but really, hanap moashe درست کن. بچ. اخوته بی ب. بابو اشن. بابو. Action. Come on!
چطور بود؟ خوب بود. داریم دوتا خوب داریم. میخوایی این در فارسی شبیه بیاریم جلوتر؟ نه خوبه این آتیش. الان خوبه اینا. نه یه آتیش منظورمه. آتیش داریم اونجا. اون ته داریم جلو نداریم. این تیکش خوبه؟ سلام This part is good. پس ویژت ایروپورتیس بدیشون ورتر که یه خورده اوکی very it's very corner yeah it's good now okay. we go action look at ماریا Okay, he's really good. Go, go, come back. Fast. You go fast. Go. Moti. Okay. Moti. This time we want to see who wins. Jabba. Oh, no, listen. Jabba is going to win. I'm sure Jabba is going to win. Okay. Now we do everything from the beginning. We do everything from the beginning.
You know? Okay, everything from beginning. They dance, they dance, and at the end, she, first she is winner. How we done? Yes. And then we eat. Okay, Borobokhur, she can go eat something. Go eat fast. No. Come, Dachik, mochi, mochi. پشت صحنه فیلم پرزیدنت رو دیدیم. فیلم حدود 50 تا بازیگر گرجی و تعداد زیادی سیاه لشکر و لوکیشن و چشم‌اندازهای بکتر و در واقع مسئولی است از خانواده مخملباف که در اون مرضیه مشکینی در نوشتن فیلمنامه کمک کرده. هنها مخملباف دستیار کارگردان و تدوینگر بوده و میثم مخملباف هم سمت تهیه کنندگی و صداگذاری رو بر عهده داشته. خب شما این فیلم رو چطور دیدید؟ برام بنویسید نقد و نظرتون رو در مورد این فیلم انطور و فیلم های دیگه برنامه آپارات و از طریق همون راهی همیشه با ما اینها رو در بیان بذارید. از طریق راه های ارتباطی ما ایمیل برنامه به آدرس aparat@bbc.co.uk و یا از طریق صفحه آپارات در شبکه اجتماعی فیسبوک به آدرس آپاراتان bbc. در بحث های مجازی هم که در همین صفحه شکل میگیره درباره فیلم ها شرکت کنید و اگه میخواید اطلاعات بیشتری درباره این فیلم و فیلم سازش به دست بیارید به صفحه آپارات در وبسایت BBC فارسی سر بزنید به آدرس bbcpersian.com/aparat. در اونجا خلاصه ای از نظرات و نقد های بینندگان در مورد فیلم های برنامه‌های مختلف آپارات رو هم میتونید ببینید. مجله بیشتری نداریم. تا هفته آینده و فیلم دیگه بدرود و پاینده باشید و یادتون باشه که این فیلم‌ها امکان آپلودی براشون نیست، بنابراین قابل دانلود نیستن، اما از طریق وبسایت BBC فارسی در زمان پخش قابل مشاهده هستن. خداحافظ.